პირობები ხა სკოლაშია საბავშვო ბაღი და არ არის გაუნჯებოსებული საბავშვო ბაღი არ არის. შენობა არ არის, საბავშვო ბაღს უნდა ცალკე შენობა, საჭმელი უნდა იყოს, ბავშვმა უნდა დაიძინოს იქ, ასე არა, რაღაც 3-4 საათი არის და შენობაში არა, მაგრამ პირველ რა გამოდიან ეს ბაღის ბავშვები, უფრო შენობაში, ოთახში არიან და ერთობიან რაღაცა. აი ამიტომ შეიძლება გამოიყვანოს რაღაც სტადიონი რო გააკეთეს იქ გაერთონ ბავშვები, თორე სხვა გასართობი ბავშვებს არაფერი არ აქვს. დირექტორი არ აკვავს ნამდვილად, მასწავლებელია და ძიძა. Ну, куратება მიაქციო სუძა. Ძიძ ჩვენ ხვდით სამსამლას ხვდით თვეში თითო ბავშვზე. ჩვენი როგორ აჭმევენ ახლა? ჩვენ ვაჭმევთ ხოლმე და გაუშვებთ ისე და მოდიან პირველ საათზე სახში. საათზე რომ მიყვავს, პირველზე მოყვავს 2-3 საათი სულ. არა, მაიც ბავშვები ერთობიან იქ რაღაც სათამაშოები აქვს რამე და ეგრე იქნება 20-22 ბავშვი. აკაუნტი არის.